Migrācijas საკითხთა სამთავრობო კომისიამ მიგრაციის სტრატეგიის საბოლოო პროექტი გამოაქვეყნა და დღეს ჟურნალისტებს გააცნო. Სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ საბოლოო სტრატეგიული დოკუმენტი ხელშეუწყობს საქართველოს მიგრაციის პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების ჩამოყალიბებას. Ასევე გაუმჯობესებს მიგრაციის პოლიტიკის მართვის პროცესს. Strategiis პროექტზე მიგრაციის საკითხთა კომისია 2011 წლის ივლისიდან მუშაობდა. სახელმწიფო ადრეს ახორციელებდა მიგრაციაში თავის პოლიტიკას, მაგრამ ამ ყველაფერს თავი მოუყარეს და ერთი დეკლარირებული ნათელი ყველასთვის გასაგები დოკუმენტი გვაქვს ჩვენი საზოგადოებისთვისაც და ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, თუ საით მიდის საქართველოს მიგრაციის თვალსაზრისით.